აი მიჭირს საუბარი იმაზე რომ ყველა თავს იკავებს და ყველა არიდებს ამას ამ პრობლემის წამოჭრას თავს. წეღან პირდაპირ ეთერში ვისმენდი რა სიტუაციაც იყო და რომ წამოიჭრა ის თემა რომ თითქოს ჩემი აზრია, ჩემი პირადი აზრია და საერთოდ შეიძლება ბევრიც ასე ფიქრობდეს. ეს ყველაფერი გამოიწვია იმან რომ არა ხელისუფლება არ დგას თავის დონეზე. ხელისუფლება რომ ყოფილიყო თავის დონეზე, ეს არაფერი არ მოხდებოდა. და იმას, რასაც თვითონ თავს არიდებენ იმ საკითხს, ის რომ თავიდან თავის დროზე გადაჭრილიყო, ეს ყველაფერი არ იქნებოდა. აქ არანაირი წეღან გამოვიდნენ და ჩემი მეზობელია. რა უნდა უთხრა? ერთა დავართ, გადის, გამოდის ჩემს ჭიშკართან. ჩვენ არაფერი არ გქონდა არასდროს გასაყოფი და მე მგონი არც აწი იქნება. მაგრამ ეხლა აი ამ გარე იმის ჩართულობამ, იქ სოციალურმა ქსელმა, იქ ჟურნალისტების არასწორმა გაშუქებამ, ამ ყველაფერმა გამოიწვია შემდგომი აი ეს დაძაბულობები. აწი ჩვენ მოსახლეობა რო დავრჩებით მარტო, ერთმანეთში ყველაფერი მოგვარდება და ყველაფერი კარგად იქნება. არავის არ უნდა კონფლიქტი, არავის არ უნდა უთანხმოება. ყველა ერთმანეთის მეზობელი ვართ, ყველანი ქართველები ვართ და ჩვენ თვითონ ჩვენი ბუკნარის მოსახლეობა მოურიგდებით ერთმანეთში და იქნება ყველას მშვიდობა გვინდა და იმედია ღმერთით გვექნება მშვიდობა. არა, ლოცვაში მუსლიმებს ხელი არც შეშლიათ და არც ისა. მათ კონდათ სალოცავით და ილოცებენ. არანაირი ხელშეშლა, არავის არ შეუშლია, ჩვენი არავინ მისულა და ხელი არავის არ შეუშლია ლოცვაში. ეხა იმდენი გვესმის, კი მართალია ზოგიერთმა პოლიტიკო ოპოზიციონერებმა, მაგალითად კაკო ბობოხიძემ გვიწოდა რომ რა ქრისტიანები არიანო, ათი მცნებაც არ იციანო, თვად ისეთი ბნელები არ ცხოვრობენ ამ ბუკნარში რომ არ იცოდნენ ტოლერანტობა, არა ქონდათ იმდენი შეგნება რომ იმას თავისი სარწმუნოება აქვს და ხელი არ უნდა შეეშალოს ამაში და ამაში არავინ არ შეუშლის ხელს და არც შეუშლიათ და არც აწი შეეშლებათ ხელი. ეს ახლა ყველა ადამიანები ვართ, ყველა რაღაც ემოციურ ფონზე შეიძლება ეს, მაგრამ უნდა ვეცადოთ რომ ზედმეტი არის და თავი შევიკავოთ იმათაც და ჩვენც რომ არ იმედი მაქვს რომ ასე იქნება და მიიღებენ ისე გუშინ მეზობელი ჩვენი ტირო და იმათ ჩვენი ცრემლი არ დაუნახიათ, თელ საქართველოს არ დაუნახია რომ ჩვენ აქ ვიდექი და ჩვენ ტიროდით, ჩვენც აქ ყავთ შვილები, ჩვენი შვილები ერთად იზრდებიან, ერთად უნდა გაიზარდონ და ჩვენც გვტკივა ეს, ყველას გვტკივა. ჩვენ მე არ უნდა შემეშინდეს რომ ჩემი შვილი რომ წამოვა ვინმე რამე არ უთხრას. ეს არც ისინი იკადრებენ და არც ჩვენ. ეს არ იქნება აქ. როდესაც დავრჩებით მარტო მშვიდად, ყველაფერი მოგვარდება და ერთად ვიქნებით, გაგრძელდება. იმ ისინიც ჩაიხედავენ თავიანთ გულებში, ჩვენც დავფიქრდებით და გადავხედავთ, დავწონდავწონით რა იყო, რა მოხდა, რა არა და ამ ყველაფერს შეძლების დაგვარად უნდა მივხედოთ. დავთმოთ, ისინიც დათმობენ, ჩვენც დავთმობთ, შევრიგდებით, შერიგებულები ვართ, არაფერი გასაყოფი არ აქვს. არაფერი გასაყოფი აქვს, ერთად უნდა გავზარდოთ შვილები. ამიტომ ყველამ თავი უნდა შეიკავოს ერთმანეთის ზედმეტი პროვოკაციული რაღაცებს გამონათქვამებიდან. მე ახლა იმდენად ვარ, იმდენად ვერულობრო რაღაც ზედმეტი ვიცით რა, ყველას მოსატანს ვერ იტყვი და აი ამიტომ ძალიან ვცდილობ რომ მაქსიმალურად კორექტული ვიყო. იმედია რომ ყველა გაიგებს. მართლა არავის არ უნდა ეს კონფლიქტი და ჩხუბი. იმიტომ რომ ჩვენ ისევ აქ ვრჩებით. ჩვენ ერთად უნდა ვიცხოვროთ. მაშინ ყველანი უნდა ავიყაროთ და უნდა წავიდეთ. დავტოვოთ ყველაფერი. ეს არავის არ უნდა და არც ენდომება არ არის.